Opozīcija Irakli Berajas gan tanamdebobis datoba sitkhov saubaria gushindol incidentze. Mizezi tavdatsvis komitetis tavmshdomaris gamosulisis natsilia, romilts Teona Kubardias mimart braldebas da sitqver sheuratsqopas ekheboda. Martvli gundidan genderuli sabchos tsevrebs sakanamdeblo organoshi seksisturi ganzkhadebebi ar moston, tumtsa datoebs tu ara Beraya tavdatsvis komitetis tavmshdomaris posts amboben rom es misi gadasatsqvetia. Movitkhov rom man datovs komitetis tavmshdomaris tanamdeboba me ar vapirep რომ კომიტეტის მუშაობა ან შევაჩერო ან მოვერიდო პირიქით გავაგრძელებ იმას რასაც ახამდე ვაკეთებდი და შესაბამისად მე ფიქრობ რომ ქართული ოცნების ინტერესი უნდა იყოს რომ ესეთი დისკრედიტირებული კომიტეტის თავმჯდომარე აღარ ყავდეთ ხალხმა გაკეთებული ბოდიში ამას აღარ შველის ამას სჭირდება პასუხისგებლობის აღება და მინიმუმ კომიტეტის თავმჯდომარის პოსტის დატოვება ბერაიას მხრიდან გაჟღერებული ბოდიში არაფერს არ ნიშნავს. Მას ბოდიში არ მოუხდია თეონა კუბარდიესთვის, რომელსაც პირადად მიაყენა შეურაცხყოფა. Მას ბოდიში არ მოუხდია საკუთარი საქციელისთვის, რომელიც იყო აბსოლუტურად მიუღებელი, უღირსი. Normalur vitarebashi rom viqot pirvel rikshi tavad gadadgeboda tanamdebobidan Beraya ki imzjelebda etikis sabcho da pirvel rikshi reagireba ekneboda genderuli sabchos tavzomares magram samtsukhrot aset vitarebashi arvard arts eti mkhriden arunda ar aris es musartsoni arts opozitsiis mkhriden arts pozitsiis mkhriden tavat titon chveni lideri batoni mamkam dinaredze gamoide da tkva rom es frazeologia iqo chveni gondirtsis miughebeli tavat shemdeg titon gamoida batoni irakli da mans moikhada bodish da me ფიქრობ რომ კოლეგიალურები უნდა ვიყოთ ერთმანეთის მისამართით ყველა უნდა ვცეთ ერთმანეთს პატივი ფაქტი რომ ქალი დეპუტატის მიმართ ამგვარი ფორმით იყო მიმართული მიმართო განხორციელებული იყო რა თქმა უნდა გენდერული კუთხით ასე ვთქვათ ქონდა თავისი მძიმე დატვირთვა და შესაბამისად განცხადებულმაც გააკეთა ამასთან დაკავშირებით მოიხადა ბოდიში საბჭოს განცხადებასთან დაკავშირებით უკვე ფიქრობთ რომ საკმაოდ დრო არის გასული და რეაგირებებიც ისეთი არის მიცემული რომ საბჭოს განცხადება ამ ეტაპზე აღარ იგეგმება